სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის საზოგადოების პროგრამასთან თანამშრომლობის მემორანდუმი გააფორმა. დოკუმენტი საჯარო ფინანსების მართვისა და კონტროლის სფეროში მიმდინარე რეფორმების, ქვეყანაში გამჭვირვალობის, ანგარიშვალდებულებისა და დემოკრატიის გაძლიერების ხელშეწყობას გულისხმობს. ასევე უწყებაში ახალი საერთაშორისო სტანდარტების ეფექტიანობის აუდიტის დანერგვასა და ერთობლივი აუდიტების ჩატარებას ეხება. მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ გვაქვს მრავალწლიანი გამოცდილება ურთიერთობის, ურთიერთთანამშრომლობის და არაერთი პროექტი არის განხორციელებული ამ ორგანიზაციის თაოსნობით და ჩვენი ურთიერთთანამშრომლობის ფარგლებში, ჩვენ დღეს გადავდივართ სრულიად ახალ ეტაპზე ურთიერთობების, ვინაიდან ჩვენ სამსახურში დაენერგა სიახლეები არის, როგორც სიახლეები, როგორც არის ეფექტიანობის აუდიტი. For this special occasion today. ძალიან კმაყოფილი ვარ, რომ დღეს აქ ვარ და ვსაუბრობ გერმანიის საერთაშორისო თანამშრომლობის პროგრამის ფარგლებში. გაფორმდა მემორანდუმი ორ მხარეს შორის და ეს არის დოკუმენტი, რომლითაც თანამშრომლობის ახალ ეტაპზე გადავდივართ. ჩვენ უკვე დიდი ხნის ურთიერთობა გვაკავშირებს და ეს არის ღია და ძალიან საქმიანი თანამშრომლობა. ჩვენ ვაპირებთ, რომ ერთობლივად გაცილებით უფრო მეტი საქმე გავაკეთოთ. თანამშრომლობის।